ak rom amaudiuar, gruzuno didel madres. Chem tuis simghera galoba, esar chemi sulis natili, romelits mehmareba, khmerttan urtiertobashi. Rodesats davitsqe eklesiuli tskhovreba, imdenat mimizi da simghera galobam, gadavtsqite galoblad shemdgareqavi. Მე ვარ გიორგი მუკბანიანი, ბავშვობიდან უსინათლო, წარმოშობით სვანეთიდან. 4 წლის ასაკში, როდესაც ჩემი ოჯახის წევრები ჩამირთავდნენ მაგნიტოფონს, ისე გავირინდებოდი თურმე, რომ სულ უკვირდათ, რატომ ხდება ეს. მე აღმოაჩინეს, რომ მქონდა მუსიკის ნიჭი. როდესაც ფორტეპიანო შემიძინეს პირველი მელოდია, ავაწყე სვანური სიმღერა. ეს იყო შინა ვორგილი. უკრავ სხვადასხვა ინსტრუმენტზე. მათ შორის არის ფანდური, ჩონგური, ჭუნვილი ჩანგი და გიტარა. Ჩვენ იმყოფებით ამჟამად ჩემს სამუშაო სივრცეში, სადაც მოვიწყვე ხმის ჩამწერის სტუდია. იწერება ჯერ პირველი ხმა, შემდეგ მეორე ხმა, შემდეგ ბანი. ერთდება ერთმანეთში და გამოდის ერთი საგალობელი ან სიმღერა. ამის დამუშავება არც ისე მარტივია, რადგან საჭიროა უსინათლოებისთვის ადაპტირებული პროგრამა, რომელიც ახმოვანებს Windows-ის ოპერაციულ სისტემას. სრულად მარტო მუშაობ ამ ჩანაწერებზე. გიორგი არის მართლაც საოცარი პიროვნება. მე მახსოვს 4 წლის წინ გავიცანით გალობის უნივერსიტეტში და მახსოვს მთელი 4 წლის განმავლობაში ბებიამის როგორ დაჰყავდა და როგორ ატარებდა და გიოს თავჩაუხრელი შრომა ნამდვილად და ძალიან სიამოვნებს ურთიერთობა მეგობრებთან. განსაკუთრებით გალობასიამოვნებს თავისი პროფესიული საქმიანობით. საქართველოს ფოლკლორის ცენტრი იწყებს შეხვედრებს საინტერესო ადამიანებთან და ამ შეხვედრებს ხსნი მე. ეს შეხვედრა შეეხება ჩემს მუსიკალურ განვითარებას. დაგეგმილი ღონისძიება ფოლკლორის ცენტრში, რომელიც უახლოეს დღეებში იქნება, მართლაც მნიშვნელოვანია გიორგისთვის, გიორგისნაირი ნიჭიერი ახალგაზრდებისთვის და ჩვენთვისაც. მე გიორგის დაბადებიდანვე არ მქონდა გამოცდილება და ვიბრძოდი იმაზე, რომ არასოდეს შემეხედა ამისთვის, როგორც უნდა შეზღუდული. ჩვეულებრივად მივაჩვიე ცხოვრებას, მებრძოლისა ხასიათი და სულ ვცდილობს, რომ ეს თავისი შრომის ნაყოფი სადღაც დაინახოს. ეს გზა არ ყოფილა ადვილი. უსინათლობა ნიშნავს იმას, რომ შეხვდება ცხოვრებაში უამრავი დაბრკოლება, მაგრამ უმკლავდები პირველ რიგში ღვთის შეწევნით, მერე ოჯახისა და მეგობრების თანადგომით. შოთი, მოდი ვიმღეროთ რა. ერთი ქალაქური უნარ შეზღუდული ადამიანი არ არსებობს. ჩემი შემოქმედებითი სწრაფვა არ ჩერდება. პირადად ჩემთვის დროის უქმად გატარება დასასრულია. მადლობა გიორგის, რომ დაგვითმოდ რო და მადლობა გიორგის იმისთვის, რომ მოტივაციას აძლევს ადამიანებს, რომლებიც შესაძლოა ხო სახში ცხედან და ფიქრობენ, რომ რაღაც არ გამოუღოთ, იმიტომ რომ გიორგის შეუპოვარმა ხასიათმა ნამდვილად მას ძალიან დიდი წარმატება მოუტანა და კიდევ უფრო მეტ წარმატებას უსურვებთ უკვე სამომავლო გეგმების განხორციელებას. და აუცილებლად დიდი მადლობა ფოლკლორის ცენტრს, რომელიც გვაძლევს ასეთ შესაძლებლობას, რომ ასეთი ნიჭიერი ადამიანები ახლობლან გავიცნოთ და პირადად გავესაუბროთ მათ.